მაგრამ გავიდა პერიოდი 80-იანი წლებია, ხო? ეხლა უკვე ეს არის პერიოდი, როდესაც პერესტროიკა იწყება იგივე საბჭოთა კავშირში, როდესაც კომპარტიას ხო უკვე ხალხის ტოვებს, ხო, სხვა და ეროვნული მოძრაობა იწყება ბოლოს და ბოლოს საქართველოსში, ხო? და თქვენ ამ პერიოდში თუ არ ვცდები, როგორც გითხარით, 85 წელს თუ 8 წელს ხდებით იეჰოველი. იეჰოვას მოწმენ. ერთ-ერთი პატარა მონაკვეთი. რა მნიშვნელობა ხო გახდი? 88-ში კი. ამ დროს უკვე იცით, ამ დროს ხალხი დადის უკვე მართლმადიდებლურ ტაძრებში, უკვე ძალიან პოპულარულია მართლმადიდებლობა. თქვენ ადექითა წახვეით იეჰოვას მოწმენებს შეაფარეთ თავი. აქ რაღა გინდა? ეხლა არ მითხეთ რომ ისევ ღმერთზედებდით და ისევ რაღაცას. აქ რაღა გინდოდათ? მინდოდა ის რომ მე პირველად ხომ ადვენტისტებში გავიგე სახარება და წმენა. შესაბამისად მე დავრჩი იქ და უკვე კითხები რომ გაჩნდა, გამოვედი იქიდან. მე ეს იოღოსოც უკვე მესამე იყო ჩემთვის. უკვე ძიებაში და მე ერთბაშად მართლმადიდებლობაში ვერ მოვედი, მაგრამ 89-ში თუ 10-ში აი როგორც შენ გადაცმაში ვთქვი მე გოჩაბულაძე, ანუ მეუფე სპირიდონი, რომელიც საქადაგებლად ჩამოვიდა ჯვარში, აი როდესაც მე მან ამიხსნა ორიოდე სიტყვითა კი ისიც კი საკმარისი გახდა რომ მე უკვე მიმეტოვებინა ყველა სექტა და უკვე მართლმადიდებლობისკენ უკვე გამეხედა სერიოზულად, თუმცა უცბად არა, მაგრამ უკვე 89-ში აი როგორი იეჰოვას მოწმე იყავით, დადიოდით ქუჩებში, დამხმარე პიონერი, კი, კი, დამხმარე პიონერი, ანუ აიძულებდით ადამიანებს რომ შეეცვა სექტანტი გამხდარიყო, არ გამხდარიყო სექტანტი, შენ როცა გულით გჯერა რაღაცა, გინდა არ გინდა, შენ გინდა ეს წმენა სხვასაც გააგები და შენ ასე გჯერა და გონია რომ ამაშია გადარჩენა, ამაშია საქმე. მე ესე მჯერო და იმ დროს რომ თუ იეჰოვას მოწმე გახდება ადამიანი არმაგედონში არ დაიწვება. მაგრამ მე რვათვე ვიყავი, სულ კითხები გამიშდა და წამოვედი. აი სამაგიერო და მოდი ესე მე ვარ დავაფასო ჩემში. ჩემი ისინი ვის იეჰოვას მოწმე იყო ჩემ დროს ისინი იქაც არის, ხლაც იქ არის. მე უბრალოდ მე ვეძებდი და ძიებებში მიხდებოდა გადასვლა ამ სექტების. მაგრამ არ დავჩენილო.